წეგან ისეთი რაღაც მოვისმინე, აი შოკიდან ვერ გამოვდივარ ამ წამამდე, აი არ ვიცი, რამდენი დრო გავიდა უკვე, საათები ალბათ. მაგრამ აი ვერ გამოვედი კიდე შოკიდან. რა მოხდა გიყვები. ერთ-ერთმა ჩემმა ძალიან ახლო ნაცნობმა თქვა თავის ძმაზე, რომ ის ძალიან ნერვიულობს, ანუ მისი ძმა ამ ნაცნობს, sorry. ძალიან ნერვიულობსო, რომ მეო, ანუ ჩემი ნაცნობი აქტიურობს სოციალურ ქსელებში და მისი ძმა ნერვიულობს იმაზე, რომ მაგას უწერენ ცუდ კომენტარებს და ამის გამო ღამეები არ ზინავსო და თურმე რაზე ფიქრობს. რას იფიქრებენო ჩემი ძმაკაცები, რომ ჩემს ანუ ამ ახლობელს უწერენ ცუდ კომენტარებს. აი შენი ძმაკაცები კაი, გინების გარეშე. არ ვიცი, შენს ადგილზე რო ვიყო, ეგეთ ძმაკაცებს სად გავუშვებდი, ეგ ერთი საკითხია, მეორე რა მათი ტრაკის საქმეა საერთოდ ჩემი ახლობელი რას გააკეთებს. აი ესეთ გარემოცვაში ხართ და მერე გიყვირთ, რატომ ვერაფერს ვერ აღწევთ ცხოვრებაში. გააჯმევინეთ ასეთ ხალხს. რაც შეიძლება სწრაფად თქვენთვის იქნება უკეთესი, თორე მე უკვე დიდი ხნის წინ გავაჯმევინე.